მოკლედ ამ ცოტა ხნის წინ ვნახე კლას ვიდეო სიფუზე და გადავწყვიტე რომ მეთქი რატომაც არა. ხო და ასე რომ რატომაც არა და შეგვიძლია ვითამაშოთ. ხო, ოღონდ რა თქმა უნდა იმ პირველ შესავალს გადავახდებით და პირდაპირ ბრძოლებზე გადავალთ. მოკლედ აქ ერთი რაც არის რომ ჩემ ხმას ძალიან იშვიათად გაიგებთ, იქედან გამომდინარე რომ კონცენტრაცია და საუბარი ერთად არ გამოვა რა. ხო, და პლუს ამას ის მინდა რა, აი ძალიან დაბალ ასაკში მინდა რომ გავაკეთო ეს, ანუ დაახლოებით 20 წლის ასაკში უკვე ვაპირებ რომ პირველ ტური ამ ასაკში დავხურო რა და ასე რომ ბევრი მომენტის ამოჭრა მომიწევს, ანუ თუ მოვკვდები, მომიწევს რომ ყველაფერი ამოვჭრა და მერე ისე ის გავაკეთო, რა ქვია. თქვენ ნახავთ, ანუ თითოეულ ტურს გავალ ერთხელ იმაში, რა ქვია, თქვენთვის, მაგრამ სინამდვილეში ბევრად მეტჯერ გავაკეთებ ამას. ანუ რამდენიმეჯერ გავალ, მაგრამ მთავარი ის არის, რომ 20 წლის ასაკში პირველი დავამთავრო. იმიტომ რომ დათვლილი მაქვს და ასე საუკეთესო ვარიანტია რა. ანუ მარტივად რო ვთქვათ, მე ბევრჯერ დავიწყებ თავიდან, მაგრამ თქვენ მაგას არ გაჩვენებთ. უბრალოდ თქვენ ნახავთ მხოლოდ ერთხელ საბოლოო შედეგს რა. რაც თავი მახსოვს სულ მოვდივარ ზეტა. მე რამდენად დავანგრიე ყლეთა ესტაფეტა. ბევრს დავაცადე ბევრი, მაგრამ ვერ იცის და ლეტა. არც ნეტოს შვილი ხარ ბიჭო და არც ვიწრო სკალეტა. ბავშვობიდან მისი სტილი იყო მონუმენტა. დედი კუნძულს რომ მოწყვიტეს მერე იტაბლეტა. მერე იყო ბონგი ბულბულატორი ხრეტა. მერე ექსი LSD და ვაფშე გამოკლევდა. ამ დროს ჩემი აქ ხო ალბათ შეემცნებდით რომ საკმაოდ კარგად ვთამაშობ რა და ეს იმის დამსახურებაა რომ ადრე უკვე მქონდა ამ თამაშის სიამოვნება, დაახლოებით ერთი თუ ორი წლის წინ გოლიც ფლეიმ გააკეთა ვიდეო, გადაიღო ორ საათიანი ვიდეო იყო და ეხლა მთლიანად არ მიყურებია რა თქმა უნდა ეს ვიდეო, მაგრამ მთავარი ის იყო რომ გოლიც ფლეიმ რო ითამაშა რაღაც მომენტში მაშინ დამევასა ძალიან და მაშინ ვითამაშე, ოღონდ მაშინ ძალიან ისე რა და აღმოჩნდა რომ რაღაცა უნარები შემომრჩა რა, მაგრამ მთელი წელი აღარ მithამაშია. ხო და ასე რომ მთლად ისე კარგადაც აღარ ვარ, მაგრამ მგონი გამომდის ჯერჯერობით, რა ვიცი. თვალი თვალის წინ რა ქუჩა დარები სამეცადი ნუ გაქვს წადი შინ ნუ ხარ გაახელ ნუ ხარ გადაყვები წერას წამებში დაგინგრევ ჯერ არ შემდგარ ვინ რას ბედავს ხედავ და ვინ ეხება დასწრ და თამაშობს ტრაკს ახლა უსმინოს უფრო აბიტურიენტმა ემსემა მიხედონ თავის და ოსასე პიროდი სწავლონ რომ დასიკისა ვპეპელაპე ვეპელები უნდა ჩამოვეკიდა გადამეკიდა მეკიდე მაგრამ ეკიდა ბევრი ელოდებოდა მე სახელი გამეყიდა და ახლაც ელოდებიან მე შენ კი მიდი და რამენიმე წამი მოსვიცივი წყალი ჩამოჯექი აგერ არის ახლა მომისმინე ბიჭო იმდენი მაქვს გამოვლილი იმდენი საკონტროლო არ გაქვს დაწერილი და გააკონტროლე შენი ტონი დროა ამისი ვიძლევი შანსებს სანამ და თუა პატრონი მაგ იმასე თავის თავის პატრონის დედას მოუწყავ მშველის მამამისი მთელი ქუთაისი პეცა მთელი ქუთაისი. შენ კი თუ არ დაგიკარგე რეპის ხალისი წინ დაუჯერეთ ვაჭე და ჭამეთ შენი ბონები. ახალგაზრდა რეპერებმა ნახეთ შენი ტოლები. თქვენი გონებით თქვენი წონებით მომგრავს აგერ შენ და აგერ მე როგორ გაუძლებ მოხვდარ ცნობიერები და ყველამ გააჭვით გაკვეთილიდან ორიანები. ანუ ახლა ამას მართლა გონია ამ გუნატიფს რომ მე მომიგებს? ანუ ერთხელ მაინც თუ გამარტყა ძეგლს დავუდგამ, რა ვიცი. თავისი მე რო ფიფზე, პიზდეც, რა დავიდარაფო ბიტზე, ეგრევე ხოცე ვარ ქუთაისელი ვიცე. ხო, მეც ეხა ვიწყებ წერას, სიჩემია ხოცზე თქვენ გაყოლილი წერას. ბიჭო, თქვენი კმაყოფილი არ ვარ თქვენი დედას, ცვალებადი ხასიათი მე ვიცი ასე ვარ. მიცემა სელა არ გამიცნო იმენა, მოისმენ და ხო ვიცი იმას მოусმენ და ყველა. ვიცი ბაზარო პაპა მოусვენათ და მოგიარებ აქეთ უკვე იქედან აქეთ. გავახილე თვალი და ვარ დილით სამოწმე. მე რა სტილი მამოწაოს, მერე ვფიქრობ არ ვიჯაო ხო? თუ გინდა შენი პანჩი რომ განავიდარო, მათ უნდა დარჩე და თავლი არსად დახარო. ხოცე დილიდან აქ და მოსდევს მეს და ჩვენი ხსენება მას საშიშარი, იმიტომ დასიშარი, არის დასიშარი. აფიშვებს სოლაგებს, შესაძლებ მომებს განახებ. ვერ იდებ ბიჭო, ვერ განაგებ. მე საკუთარსაც რომ ვერ ნალაგებ, და შეყვეთ რაღაც ყვინი, ყაშაყირო მაგარი. ბევრ ქისა მაშა მარჯვენა ცადა ფრანგული ფხიანი ცუდას რად უნდა მტერობა კარგია მუდამ მტრიანი. ქისტებს აუსხამ ცხენები ალუ და ისიც მთიანი გუმანა აქვთ გადაავლიონ ახოტის თავნი მთიანი გადა ბერტყინონ ნალითა ქუჩი მთებისა ცვრიანი. ეს რომ ალუდამ გაიგა თოფს დაუბირა ტალიო აისხა იარაღები გააფხავიდის ხმალი ოცის კრის ხანია მტარს მიზდევს. ხო, აქვე დავამატებ იმას, რომ ერთხელ უკვე მომიწია თავიდან დაბრუნება, ანუ ერთხელ უკვე მომკლეს და აქ მოკლედ რომ ვთქვათ, მეორე ჯერზე მოვაღწიე აქამდე. გაიღო ჩქამიო კატანადი როგორც აი ცუდი თაული და წასვლა. სანამ თვალს აქ მინდა რეპერები თენის მე კი ცდილობ ის გამო რომ გუსმენ ამ სიმღერის რა გაჩნდა ბოი ბიჭო ბოლოს მაინც როგორ ნახა მაგარ ძმაზე ხარ და ჩემზე ძველი როგორ ახარ თუ გინდა ყველა ბათლს მოვიდე მოგინახავ თუ ეძებ სინამდვილეს ლონდონს მაგრამ როდის ნახავ აქ წნევას პოეზია მისწეულად ატიმარებს კლეზე ეგ რომანი და ნუ შეეცდი სავსე მთვარე სათვალე თვითონ თვალებს დამუყურებ არ ემარეს ჩათვალე რაც გათვალეს ვერაფერი გაიტანეს მთლიანად რეპერი ვარ და მისცემს რეპერს ეს გული შენ თუ ხარ რეპერი ხარ და მიიღე რეპერული ისე ზამთარია გალუპულა ჩემი მანვა თაობა დაღუპულა ვეღარ აჰა, მეორე ფაზაზეც გადავედი. რა გინდა იცი, საკმაოდ კარგად თამაშობ, ანუ რავი, არ ნუ ერთხელ მოვკვდი და თავიდან დაბრუნება მომიწია, მაგრამ ეგ სხვა რაღაც ანუ იმენა 20 წლის ასაკში რო გადადიხარ მეორე ფაზაზე, ძალიან რთულია. ყველა სცენა ცოტა რეტრო არის მონახა სატრიალო და ყუბავს შენ ეკვრი არის შენი კვერთხები არის ჩემი ღვაწლი მეტი არის ზუსტად ეგ ოთხი არის ფიცარი და მეტრიანი გამზარდა ქუთაისმა უბანის სასწაველი პატივი პატიოსანს მე მწერთა მტერი. იშვიათი კალაკატა გოლდი ხვდება დაბალ ჰერცზე რამდარი რო ზომბი გადააკლა პეტრე გემოსი ზონდი ჯაჯა არ მიბარია მინდორზე სწორდი გასაბამია გალობა სამი ტოტი სამყაროს შექმნას ეყოფა სამი ნოტი. მერე კი თუ არ გინდა შენ სხვა კი ახლა დასახლე თუ კი მიზანი დასახე გზას პირჯვარი გადასახე. პირამიდის პირამზისა ქართულში არაე რაე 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 პირამიდის პირამზისა ქართულში არაე რაე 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 ნახე მე ვარ რთული და გლახა გაღიმებულს ვერ ვნახავ ვიღაცამ თანხა დამარხა ვიღაცამ სიტყვა დაიმარხა კარგა სიღრუე მეფობს ვკვეთობ ჰაერზე რადგან ვასხებობ სულთა ჰაერზე. აიდი კამოზე ფეხბურთს ვთამაშობ კამოზე ამ სამყაროს ვაბიჯებ თეფთას ძველი ნაბიჯები ბავშვობიდან ჩვენ ცხელი მონაბიჯე გვერქვა არა მონაბიჯე. სახელა ცხოვრება გამიჯნა ვინც გამიცნო ვინც არ გამექცა ვინც არა ნუ საბოლოო ჯამში, აჰა, მოვიგე. 20 წლის ასაკში პირველი ტურის დამთავრება, მე მგონი რეკორდია. არა, შეიძლება სხვებსაც ქონდნენ გაკეთებული, ვინმე უცხოელებს. ქართველი არ შემხვედრი რეკორდის გარდა ვინც თამაშობს ამას. ნუ კალა არ ითვლება, იმიტომ რომ კალას გეიმპლეი არ გვინახავს, ეგ უბრალოდ ანუ თხრობით სტილში გააკეთა. ჩემი იმენა გეიმპლეია. რა გინდა მშვენიერი, ახლა გადავდივართ შემდეგ ტურზე. ნუ ვფიქრობ, რომ სადღაც თამაშს რომ დავამთავრებ, თუ გამოვა და ნერვები მეყოფა, ისე 20 ან 21-ის, აი 30 წლამდე უნდა იყოს ჩემი პერსონაჟი, როცა დავამთავრებ წესით თამაშს რა, როცა დავხურავ. ნუ ასე უნდა გამოვიდეს, მე თუ მკითხავ, ხო და არ ვიცი ხა რამდენად მართლა ეგრე გამოვა.. მაგას ვერ დაგპირდებით, იმიტომ რომ ნერვები ჭირდება იმას, რომ ყველა რომ მომკავე ყოველ ჯერზე უკან უნდა დაბრუნდე 20 წლის ასაკში, რომ მერე თავიდან ყველაფერი გავიარო, ისე რომ მაგ ტურთან მივიდე 20 წლის ასაკში, ასე რომ ძალიან რთულია სიმართლე გითხრათ. წითელ-ყვითელ ყვავილებით მორთული არის. ტიში ძივ ცოტ პიატში იყო შენი კანეცი. ისე მოკვდი შუშანიკ ჯან ხმაც ვერ გაგეცი. ასევე აქ დავამატებ ერთ საინტერესო რჩევას, ვისაც კარგი ნერვები გაქვთ და ჩემნაირები არ ხართ. ჯობია თუ ტუტორიალს გაივლით რა, მე არ მიყვარს ტუტორიალების გავლა, მაგრამ ზოგადად უკეთესი იქნება თუ ტუტორიალებს გაივლით, ოღონდ როგორ იცი, აი დეტალურად გაივლით, ეგ ნიშნავს, რომ აი ერთ მოძრაობას 10 ჯერ რო გააკეთებთ. და ანუ ეგ მერე დაგეხმარებათ რა, ნუ ეხლა მე უბრალოდ გამოცდილება მაქვს ამ თამაშში და ეგ მეხმარება, იმიტომ რომ ერთხელ თითქმის დავხურე, აი თითქმის ბოლო ბოსთან უბრალოდ ნერვები მომეშალა და მაშინ წავშალი თამაში, როცა ბოლო ბოსთან მივედი. წესი უნდა მეხურა, მაგრამ ნერვები აღარ მეყო და მერე თან სხვა საქმეები გამომისწდა. მოკლედ ჩემ იმას თუ არ გაიმეორებთ და ტუტორიალებს გაივლით, კაი იქნება რა, იმიტომ რომ ეხლა ჩემ დონემდე მაინც ვერ მოხვალთ, ეგ მართალია. მაგრამ გამოგადგებათ რა, ჩემი აზრით, ანუ თვითონ მოძრაობა რო 1-100 ჯერ გააკეთოთ, განსაკუთრებით აცილებები, ნუ უფრო გაგიმარტივდებათ რა, ეხლა პირველი ტურის დახურვა 20 წლის ასაკში, რეალურად აი ეგ ყველაზე მარტივად გაგიმარტივებთ. ნუ ეხლა ჩემ შემთხვევაში უბრალოდ იმდენად გამოცდილება მაქვს მიღებული, რომ აი ამათმა რომ მომკლა, სირცხვილია პროსტა. Keep your distance. ხო და ნუ აი აქ უკვე მოგვემატა ასაკი. ხო ვთქვი სირცხვილია მეთქი, მაგრამ ნუ რას ვიზავთ ახლა, ამის გამო ტურს აღარ დავიწყებ თავიდან და 21 წლის ასაკშიც წესით მშვენივრად უნდა შევუბერო ამათ, რავი. წესით უნდა გამოვიდე ეს ყველაფერი ახლა მართლა კიდე თუ არ მოვკვდი. კიდე თუ მოვკვდი, აი უეჭველი დავაბრუნებ თავიდან, იმიტომ რომ ერთი სიკვდილი არა უშავს კიდე, მაგრამ აი მეტი უკვე გამორიცხულია რა, მინდა რომ აი ბოლოში რომ მივალ საქმე იმაშია რომ წინაზე რატომაც წავშალე საბოლოო თამაში იყო ასაკის ამბავი რა, იმიტომ რომ ბოლოს უკვე ბოლო ბოსთან ისეთ ასაკში მივედი, რომ აი ვეღარ ვიგებდი რა და რაც უფრო დაბალ ასაკში მივალ ბოლო ბოსთან უკეთესი იქნება და 21 წელი კიდე არა უშავს რა, წავა რა, ასე ვთქვათ. ხო ვნახოთ აბა ეს სადამდე მივალ და თქვენ ალბათ უკვე პირდაპირ ბოსთან ჩხუბის ნახვა გინდათ, იმიტომ რომ ესენი უკვე ნახეთ რავი. სანამ ვშვები აქ მინდარებ მე ნები მე კი ცდილობის გამო რომ გუსმენ ამ სიყვებელებს რა განცდა პოიყვიჯო ბოლოს მაინც გოგონა ხარ მაგარ ძმაზე ხარ და ჩემზე ძველი როგორ ახარ თუ გინდა ყველა პასუხს მოგი დევნი მოგინახა თუ ეძებს სინამდვილეს ლომწოს მაგრამ როდის ნახა აქ პოეზია მისწეულად დაგიმარებს კლეზე ეგ რომანტიკა ნუ შეეცი სავსე თვალებს სათვალე წითელ თვალებს დავუყურებ არე მარე ჩათვალე რაც გათვალეს ვერაფერი გაიტანეს მთლიანად რეპერი ვარ დამიცემს რეპერს ეს გული შენ თუ ხარ რეპერი ხარ დამიიღე რეპერული ისევ ზამთარია გავუყულა ჩემი მანტო თაობა დაღუპულა ვეღარ გავიგია რატო საქმე არა იხლატო მოივლა დაიფლატო ელოდე გაფენდება ღვთის წყალობით არესტანტო ჩემი არც ლექსი არის წაიკითხე მემუარი ჩემი ამ მსახიობი ჩემივე რეპერტუარი ჩემია სცენა ყველა სცენა ცოტა რეტრო არის ხო, აქ სხვა შორის ძალიან ფრთხილი თამაში უნდა ისწავლო რა. ნუ შეგიძლია ილაპარაკო და თეორიული შანსი რომ ჩხუბიანი მისთვის, მაგრამ ეგ ჩემი სტილი არაა. ხო და ასე რომ ეს ძალიან ისეთია რა, უბრალოდ აი დამწყებები ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ თამაშთან თუ რა. ეხლა მე ამას გავაზრობ სახეს ისე რომ პროსტა ჩემს სიცოცხლეს დააკვირდეთ. და წესით უნდა მოვიგო, მაცადეთ. აი კაია. ანუ წესით უნდა მოვიგო, ჯანდაბა. კაი, ეს არ მქონდა გათვალისწინებული მართალია. კაი, ესეც უნდა გამithვალისწინებინა ალბათ 22 წელი. ხო, კარგი, ჯანდაბას 22 წელი არა უშავს. აქამდე მოვედი ეხა და ამის გამო არ იმას მართლა ვფიშავ. ბარემ ამას დავამთავრებ პრინციპში ახლა 22 წელი არაფერი ისეთი არა. ამასაც დავამარცხებ და ამას როგორც კი დავამარცხებ უნდა გადავიდე შემდეგ იმაზე და შეიძლება დანარჩენები ამოვიჟღერა რა, რომ ვნახოთ საინტერესო თუ რამე არ იქნება, მაშინ პირდაპირ ტაიმსკიპს გავაკეთებ. და აი ამის სახის გაძორობის მერე პირდაპირ ბოსის სახის გაძროვა შემიძლია გაჩვენოთ. თუ რა თქმა უნდა გზაში რამე ისეთი საინტერესო არ მოხდა. აქ ახლა ვინც ჩემსავით იფიქრა რომ ეს ტიპი როგორ გავს საიბერპანკის პერსონაჟს, ყველამ ლაიქს გლჯეთ ეგრევე, იმიტომ რომ რო შევხედე მეთქი ეგრევე გამა საიბერპანკის ის მომცა რა, ხო ხვდებით? My arms are yours. Leave. I recognize that uniform. It represents a school for the weak and feeble. ნახე მე ვარ ცუდი და გლახა, გაღიმებულს ვერ ვნახავ, ვიღაცამ თანხა დამარხა, ვიღაცამ სიტყვა დაიმარხა, რადგან სიყრუე მეფობს, ფეთობ ჰაერზე რადგან ვამსხმევ ცუდ ჰაერზე. აი ნიკა მოზე ფეხბურთს ვთამაშობ, გამოზიამ სამყაროს ვაბიჯებ თეფას, ძველი ნაბიჯები ბავშვობიდან ჩვენ წელი მონაბიჯე გვერქვა, არა მონაბიჯი. სახელა ცხოვრება გამიჯნავი ვინც გამიცნო ვინც არ გამექცა ვინც არ აცვალებს ყურებს გარეთ ზარნი იმ ფლოუ მომეწრის ხეობას ვითხოვ ვერავინ ვერ გვასწავლის ტონს მანამ ჟანის დასაბამ დოზ და გვარჩენ სამალიტო არ ვარ შარიანი ქოლა გვარიანი ფლოუ გვარიანი ფილმა გალმის დარიანი კარგი ფარიანი მგერთა გდარიანი ღმით პროვაში შავი არის დღეს ღე ღამე არის გაიჯირო მხედრიან. ანუ აქ ცოტა სხვანაირად მქონდა გათვლილი, არ იყო ეხა ესე გათვლილი, რომ კიდე მომატებოდა ერთი წელი. ანუ რეალურად ეს კი კარგია რაღაც მხრივ, იმიტომ რომ ძლიერი ხარ უფრო და რაღაცა, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მალე კვდები რა, ანუ საბოლოო იმაში მჭირდება ბოლო ბოსთან, რომ ვიყო დაახლოებით 25 წლის რა, მეტი არა, იმიტომ რომ მეტიზე რო გავაკეთე 30 წელზე, ბოლო ბოსთან ძალიან გამიჭირდა რა. სადღაც 40 წლის ასაკში მივედი ტიპთან და ძალიან რთული იყო ხო და ჯობია რომ მაქსიმუმ 25 წლის წინ ბოლო ბოსთან და ამისთვის მგონი თავიდან დაწყება მომიწევს, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ჯობია რომ ასე ის ვქნა რა, ანუ თუ გამოვიდა, გამოვიდა, თუ არა და მაშინ მოგვიწევს ეპიზოდის დარესტარტება. ხო, რა ვიცი. ახლა წესით ახლა ამაზე მეტი ვეღარ უნდა მომკლას რა. I thought ჯერ ისევ დაესხით მე მიყავს გამის ქალაქში მე და ჩემი ტემპი ეკრანებთან მოვდი ათასობით ხალხი უფრო რო სულის ქალაქაში მე არ ფიქრობდი თუ თავს დავასრულებდი ერას ან ლოცვი მე არ სიმღერას ვიცოდი რომ შევგზნობდი ყოველივე ფერას არ ჯერა და მოგიყვანავ ყველას შენთან თავის დროზე იყო თოვლი იყო წვიმა მე ჯეროდნენ გამიგებებით რომ აგვისტოში წვიმა. ისე რომ ვიმე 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 ქალი პლანი და მღვიმე რა მინდა არასდროს მღვიმე ისე პატიჟები ლაქიშები მარცხნაშები მგონე ბავშვები მარტო ქალები შავ-პრემანები. მარტო შავ-პრემანები რატო? ქერები? მიყვარს ქერები შავ-პრემანები სხვადასხვანაირები ოღონდ ქალები ოღონდ ქალები მხოლოდ ქალები. დილა მას არ ამცნობს ღამეც მემაგრულის მზე ჩამავალი იცდის. მე უშენობი ვარ უმედური წყალში ვდგევარ და ვიწვი. მე უშენობი ვარ უმედური წყალში ვდგევარ და ვიწვი. ისევ მიდიხარ, ისევ მშორდები, ისევ ეშავება ღამე. მისმინე. ცუდი რამეები ყოველთვის ხდება ხოლმე და ამას ვერაფერს ვერ მოუხერხებთ. ასე არ არის? Eyes on the target in the atrium. Everyone get into position. It was foolish of you to come here. You! Should be around here. Got eyes on him. პირდაპირ საქართველოდან, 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 პირდაპირ საქართველოდან. რო იტყვის, ვინც სვლიდა ორბიტას, მე ვარ. თუ იტყვი, რომ მინდა, რაც მინდა, მე მაქვს. რო იტყვის, ვინც სვლიდა ორბიტას, მე ვარ. თუ იტყვი, რომ მინდა, რაც მინდა, მე მაქვს. იცოდე, რომ ეცადო, ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე, რომ ეწამო, ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე, რომ ეცადო, ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე, რომ ეწამო, ეცადე შეცვალო სამყარო. ბრძოლა, ბრძოლა და ბრძოლა, სანამ გამარჯვება ჩემამდე არ მოვა. ხასიათი ასეთი მაქვს ეტყობა, რწმენა, შრომა, შრომა და ბრძოლა. თუ რა კვალა ასე კითხვა დაუსვიათ, ჩემი გენეტიკა უკვე პასუხია. ასეთი გენი ნეტავ ის ფონია, ხოლო ფქენი ვწერე ჩემი ისტორია, ჩემი იარაღი, ჩემი ფესვებია გეტყვიან. თვლი რომ თავას თოფი ვარ და ტყვია, შედანებება გამორიცხულია, სანამ მე ილია თოფურია ვქვია. სანამ ჩემი დროშის ქვეშ მორიგე ქართველი იბადება მორიგ დღეს, ჩემი ისტორიის მიღმა სულ ომი დევს, სულ ომი დევს და სულ მოიგებს. სანამ ქართულად მოიცევს, მოვიდეს ბიჭო ვისაც უნდა მოვიდეს. მომენდე ბოლომდე ბრძოლა მოგიწევს, სანამ მე მეძახიან რომ არ დოლიზეს. მე არაფრის არ მეშინია, სანამ ეს ცავს რომ ღმერთის შვილი ვარ. მე ღმერთთან სამკავშირი მაქვს, თუ კი მე მერაბ დვალიშვილი ვარ. ხო და ოცნებები რამდენი, თურე ოცნებების ახდენის. ბრძოლა, ბრძოლა, ბრძოლა და ბრძოლა, სანამ გამარჯვება ჩემამდე არ მოვა. ბრძოლა, ბრძოლა ჩემი ხელობა, ბრძოლის წინ ქართველი სიმღერო და პირდაპირ საქართველო და პირდაპირ საქართველო. რო იტყვის, ვინც სვლიდა ორბიტას, მე ვარ. თუ იტყვი, რომ მინდა, რაც მინდა, მე მაქვს. დრო იტყვის, ვინც სვლიდა ორბიტას, მე ვარ. თუ იტყვი, რომ მინდა, რაც მინდა, მე მაქვს. იცოდე, რომ ეცადო, ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე, რომ ეწამო, ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე, რომ ეცადო, ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე, რომ ეწამო, ეცადე შეცვალო სამყარო. ეი, პირდაპირ საქართველოდან, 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 პირდაპირ საქართველოდან. ვიყავ რუსეთში, ვნახე ვაყენი, ქალნი უნიფხვო კაცნი მაყენი. ვაი ჩემო საფიქრალო, ვაი ჩემო მასრა მაკო, მე იმ კაცის დედა მო, ვინც პირველად რუსია. მერე რომ გაიგო, რას თქვა ქმარმა? მაპატივა შეცოდება, როგორც ძმამ და მეგობარმა, ხოლო ის კი დამავალა, ნახე შენი გამზრდელიო და მაგ შენი საქციელის პასუხს მისგან მოველიო. მესმის. პასუხიც ჩემი მხოლოდ ის არისო, რომ ნამუსის გასაწმენდად ჩემი ხელით სისხლს დავღრიო. შეაყენა ზედა ფეხზე მან დამბაჩა დატენილი, მორჩილებით გულ მკერდს უშვერს საფარ მისი გამოზრდილი, მაგრამ უსუფ ეუბნება, შენ სიკვდილის რა ღირსი ხარ? სასიკვდილო მე ვარ მხოლოდ, რომ კაცად ვერ გამიზრდიხარ. წარმოსთქვა და საფეთქელში მიიჭედა ცხელი ტყვია. ჩაიკეცა სულთა მბრძოლი, წამლის კვალში. ზემანდამბაჩა გატენილი. მორჩილებით გულმკერდს უშვერს საფარ მისი გამოზრდილი, მაგრამ უსუფ ეუბნება: შენ სიკვდილის რა ღირსი ხარო? სასიკვდილო მე ვარ მხოლოდ, რომ კაცად ვერ გამიზრდიხარ. Get out of fight? მივიდა და უთხრა პილახზე. ჩო ნუსტი გენასო რაც გინახავს სიზმარია დაივიწყე ისევ მალე. ოღონდ მოსავალი კაცის თავზე უნებური ღვთის რისხვა და ტყვეტა ტყვეთს რას მჩივინ რა თემდური გადაიგდე გოლიდან ერთ სრულ ზღაპარი და სიზმარი მე და შენი სიყვარული წმინდა არის ვითომ მყარი. რომ ჩავიდნენ შორიახლოს მინდვრის პირადი ქვედაბლა, მასპინძელმა შეაჩერა ცხენი და ხმა ემაღლა. საფარბეგო, პირშაობა შენი ვიცი, შემიტყვია. დღეიდან ჩვენ ორ შუა მოციქული არის ტყვია. არას თქვა რა, არც მეკითხავ. არის ზოგი შეცოდება, რომ სათქმელად საძნელოა არც შენდობა And the cleansing of a darkened soul. რომ ჩავიდნენ შორიახლოს მინდვრის პირადი ქვედაბლა, მასპინძელმა შეაჩერა ცხენი და It is considered redemptive in nature. საფარბეგო, პირშაობა შენი ვიცი, შემიტყვია. და დღეიდან ჩვენ ორ შუა მოციქული არის ტყვია. არას თქვა რა, არც მეკითხავ. არის ზოგი შეცოდება, რომ სათქმელად საძნელოა არც შენდობა უხერხი. ვინ ხარ, რა სულიერი ხარ? რა შეარევი ამ დროს? ვინ გინდა? მონადირეო. კაცს შენ ვერ გხედავ სანდოს. გაობით სანდო არა, სიტყვას რა დამბობ? ვითომ რომ დავხეტიალობ, შენებ რა მკლდიანს მხარესა, მეც მონადირე გახლავ, დღეს კი ვეხტე უბრალოდ. წესია მონადირის, ხო მაინც დარჩენია. ესეც ვალია ძმობილო, ძლივსღა დავათრევ ფეხებს. სულ დავიარე ჩიუხი არა ვსტოვებდი ხევებსა. ზეც ჩავინისვდი ჩამოწვა ნიავი მოსცა ძლიერი. ხევები ჩემო მღუმოდა როგორაც მგელი მშიერი. თვალწინ გზას ვეღარ ვარჩევდი, გზაზე გადვარდნას მლამობდი. ხამად ვარ. გეზი არ ვიცი, ამით ძლიერა ვწვალობ. მაშ გამარჯობა ძმობილო, რა ხარ შორით მგომარე? ეგრე რაც ხდება ვერ მაჰკლავ ნუში ვინ ხარ ძმამა. ეგ მართალია. იქნება. რა უნდა მითხრათ მაგით? მითც ვერ მიაბავთ ჩემს გულსა, თქვენს გულის თქმას დავწამებთ. დღეს სტუმარია ეგ ჩემი, თუნდ სხვა ემართოთ სიცხლის, მითაც მე ვერ ვუღალატებ, ვფიცავ ღმერთს, ქმნილი. მე მგონი საბოლოო ბოსთან 25 წლის ასაკში ვერ მივაღწევ, ვატყობ. ღამის წყვდიადში ჩაფლული, გამტკნარებულის სახითა, მოსჩანს ქისტეთის მიდამო სალის კლდეების ტახტითა. ბნელ ხევზე მოჰყებს მდინარე გულამღვრეული ჯავრითა. გაღმას ჩანს ქისტის სოფელი არწივის ბუდესავითა. საამო არის საცქერლად დიაცის უბესავითა. სოფლის თავს ძინავს შავ ნისლსა დაფიქრებულის სახითა. ყურს უგდებს არემარესა, გულ აღობს სანახავითა. სიკვდილი ყველას გვაშინებს. სხვას თუ კვლენც გერა გვწადიან. კაცნი ვერ გრძნობენ ბევრჯელა, როგორ დიდ ცოდვას ჩადიან. რამდენი ასული ვიცი, წარბ-შეუხრელად დადიან. თავის მტანჯველი შემუსვრა, ან კი ვის არას წადიან. ზეჯერ არ ამოსულიყო, ნამს ჯერ ბალახზე ეძინა. არ დაებერა ნიავსა, დაბლა არ ჩამოებერა. ურიცხვი კაცი და ქალი.. ჭალაზე ჩაყვები. მოყავდა ზვიადაური, ხელს შეკონილი გროვასა, ყველას უხარის მის მოკვლა, ან ვინ დაიწყებს გლოვასა. სიკვდილი ყველას გვაშინებს, სხვას თუ ჰყოლენ, ცქერა გვწადიან. კაცნი ვერ გრძნობენ ბევრჯერ, როგორ დიდს ცოდვას სჩადიან. რამდენი აბსური ვიცი, წარბ შეუხრელად დადიან, თავის ტანჯველის შემოსვლა, ან კი ვისა სადი. ალოდა ქეთელაური კაცია დავლათიანი. საფიხნოს თავში დაჯდების სიტყვა მაუდის გზიანი. ბევრს ქისტს მააჭრა მარჯვენა, სცადა ფრანგული ფხიანი. ცუდას რად უნდა მტერობა? კარგია მუდამ მტრიანი. ჩვენ ვიტყვით კაცნი ჩვენა ვართ, მარტო ჩვენ გვზრდიან დედანი, ჩვენ არ ვსხონდებით უღჯულოთ. კუპრში მიელის ქშენანი. ამის თქმით წარამარაობთ. ღვთისშვილთ უკეთეს იციან. ყველანი მართალს ამბობენ, განა ვინაცა ფიციან. ვერ გავიმედე მუცალი მარჯვენის მოსაჭრელად. გული გამიცხრა, არ ახქნა რაც საქნელია ძნელად. აე დააკლდეს სახელს. მე გირჩევნი ვარ მრჩევლად. მოკვდი, სიკვდილი გირჩევნავ. რა ხარ სიცრუის მთქმელადა? აიხსენ ველის პირული, დიაცთ გადუღდე ცხემლადა. ფარი ქსნის ჩასაბეჭავად. ხირიმ გაუდო მკარადა დამბაჩე გამოადგების საბრულა თითის ტარადა. გამოქცევი ხარ ქისტის შვილს, გადუქცევი ხარ ქალადა. მაჰკალ მარჯვენა არ მასჭერ, კან მისდევდი მარადა. დურგი აქციეს ალოდა. ძირითად ჯავრიანი. თავ-თავის სახლებს მიმართეს, ჭერხოთით კარიანითა. აწირეს ქეთელაური. გულითა ნარიანი. სახელსა ალდაის იძახდნენ ბრალიანით. The end is close for you now. Bad idea. I pity you. You should have stayed at home. Oh man! Haven't you had enough? Yours, mine, even Yang's. We did. დამინახე რად მომაშტერდი რატომ მოგადგა თვალებზე წვრევრი რატომ მოგადგა თვალებზე წვევრი ალბათ იფიქრე აქ რა უნდაო აქ ხომ არ არის მისი ადგილი აქ ხომ არ არის მისი ადგილი ძველი ტანი. სიტყვასო რატომ გასწორდი მე ხომ თავშირდე ფიქრში ვარ თოლდი მე ხომ თავშირდე ფიქრში ვარ თოლდი შენ კი რა მიყავ უხფარ გამაცირე შენ ვერ გამხელე და დამამცირე შენ ვერ გამხელე და დამამცირე სხვასაც უყვარდი ისე გახარე მეც ალბათ მალე სხვას შევიყვარე მეც ალბათ მალე სხვას შევიყვარე თუ შენ სხვის ალეს ვერ გადურჩები სხვას ემთხვევიან ჩემი გუჯები სხვას ემთხვევიან ჩემი გუჯები ალბათ ეს მწარე ფიქრებიც წავა შენ შენ მე ჩემი წავა შენ შენ წავა მე ჩემი წავა პატარა ვარდი სიყვარულს ნიშნავს ეგ გაღინება ნეტა რას ნიშნავს ეგ გაღინება ნეტა რას ნიშნავს ორა ცუდია რომ სამშობლები დასულობავენ ორ ახალგაზრდას დასულობავენ ორ ყვავილ შორის ნეტარ შარგავენ გადაუშვიან ერთმა დამოსვლა გადაუშვიან ერთმა დამოსვლა თუ გათხოვებით გამარყარა ჯვარზე ცხოვრების ჩემი ცხოვრების წყარო ეზერო მშვიდობით იყო ჯვარი გეზერო მშვიდობით იყო ჯვარი გეზერო. ბევრ ქისსა მასჭერა მარჯვენა სადა ფრანგული ფხიანი ცუდას რად უნდა მტერობა კარგია მუდამ მტრიანი. ქისტებს წაუსხამ ცხენები ალუ და ისიც მთიანი გუმანა აქვთ გადაავლიონ არხოტის თავნი მთიანი გადა ბერტყინონ ნალითა ქუჩი მთებისა ცვრიანი. ეს რომ ალუდამ გაიგა თოფს დაუპირა ტალიო აისხა. იარაღები გააფხავიდის ხმალიო ცისკრის. ხანია მტარს მისდევს კდის შევარდენი ჩქარიო ძაღლებს კი ზინავთ თეოზე ჯერ არ გაშლილა სხვარიო. მალე შააგდო ალუდამ ქისტების ნავალს თვალიო. მარჯვე წამა ეწია თოფმა გაიღო ჩქამიო ერთგვარ კანტალა ღირღველსა ცუდი დაუწყო წამიო. მერე რომ გაიგო რას თქვა კმარმა. მაპატივა შეცოდება როგორც ძმამ და მეგობარმა, ხოლოთვის კი დამავალა, ნახე შენი გამზრდელიო და მაგ შენი საქციელის პასუხს მისგან მოველიო. მესმის და პასუხიც ჩემი მხოლოდ ის არისო, რომ ნამუსის გასაწმენდად ჩემი ხელით სისხლს დაურიო. შეაყენა ზედა ფეხზე მან დამბაჩა დატენილი, მორჩილებით გულ მკერდს უშვერს საფარ მისი გამოზრდილი, მაგრამ უსუფ ეუბნება, შენ სიკვდილის რა ღირსი ხარ? სასიკვდილო მე ვარ მხოლოდ.. წარმოსთქვა და საფეთქელში მიიჭედა ცხელი ტყვია. ჩაიკეცა სულთა ბრძოლი, წამლის კვამლში ეხვია. მივიდა და უთხრა მტირალს. ჩო რომ ჩავიდნენ შორიახლოს მინდვრის პირად იქვე დაბლა, მასპინძელმა შეაჩერა ცხენი და ხმა აიმაღლა. საფარბეგო, პირშაობა შენი ვიცი, ჩემი ტყვია. და დღეიდან ჩვენ ორ შუა ხო სიკვდილი არის ტყვია. არა სხვა რა, არც მე გკითხავ. არის ზოგი შეცოდება, რომ სათქმელად საძნელოა, არც შენდობა უხერხდება. ზეჯერ არ ამსულიყო, ნამს ჯერ ბალახზე ეძინა. არ დაებერა ნიავსა, დაბლა არ ჩამოეფინა. ურიცხვი კაცი და ქალი ჭალაზე შავაზე. მოჰყავდა ზვიადაური, ხელშეკონილი გროვასა. ყველას უხარეს მის მოკვლა, ან ვინ დაიწყებს გლოვას. სიკვდილი ყველას გვაშინებს, სხვას თუ ჰკვლენ, ცქერა გვწადიან. კაცნი ვერ გრძნობენ ბევრჯერა, როგორ დიდს ცოდვას სჩადიან. რამდენი ავსული ვიცი, წარდ-შეუხრელად დადიან თავის მტანჯველის შემოსვლა, ან კი ვის არა სად. Don't disappoint. You want some more? ალო და ქეთელაური კაცია დავალათია. საფიხმულს თავში დაჯდების სიტყვა მაუდის გზიან. ბევრს ქისტს მააჭრა მარჯვენა, სცადა ფრანგული ფხიან. ცუდას რად უნდა მტერობა? კარგია მუდამ მტრიანი. ჩვენ ვიტყვით კაცნი ჩვენა ვართ, მარტო ჩვენ გვზრდიან დედანი, ჩვენ არ ვცხონდებით ურჯულოთ. კუპრში მიელის ქშენანი. მამის თქმით წარამარაობით. ღვთისშვილთ უკეთეს იციან. ყველანი მართალს ამბობენ, განა ვინაც ფიციან. ვერ გავიმეტე მუცალი მარჯვენის მოსაჭრელად. გული გამიცხრა არა ხნა რაც საქმელია ძნელად. დაე დააკლდეს სახელს. მე გირჩევნი ვარ მრჩევლად. You're still the same. Not your fault. ვინ ხარ? რა სულიერი ხარ? რას იარები ამ დროს? ვინ გინდა? მონადირეო. That seafood. კაცს შენ ვერ გხედავს ამ დროს. რაობით სანდო არა ვარ, სიტყვას რა დამბობ მცდარეს? ვითომ რომ დავხეტიალო, შენებ რა მკლდი ას მხარესა, მეც მონადირე გახლავ, დღეს კი ვეხტე უბრალოდ. წესია მონადირის, ხო მაინც დარჩი. ესეც ვალია ძმობილო, ძლივსღა დავათრევ ფეხებს. სულ დავიარე თიუხი არ ავსტოვებდი ხევებსა. ზეც ჩავინისვდი ჩამოწვა ნიავი მოსცა ძლიერი. ხევები ჩემო მღუმოდა როგორაც მგელი მშიერი. თვალწინ გზას ვეღარ ვარჩევდი, გზაზე გადვარდნას ვლამობდი. ხამად ვარ. გეზი არ ვიცი ამით ძლიერა ვწვალობ. მაშ გამარჯობა ძმობილო, რა ხარ შორით მგომარე? ეგრე რაც ხდება ვერ მაჰკლავ ნუში ვინ უხარ ჟმამან. აი ჩემ ნერვები რომ შემერყა და უკვე ძალიან ის ვქნა რა, მაგრამ თან როგორ ვიყავი, იცი, აი თან ვიცოდი რომ მეგას ამ შემონარჩუნებდა, მაგრამ აი ძალიან ისე ვიყავი რა, აი წკიპზე და უკვე შეგვიძლია ჯერ ერთი დავიმტვრია, ოღონდ მართლა აი ძალიან წკიპზე ვიყავი აი აქ. თორე აი ნერვების პიკი იყო, იმ დონეზე ნერვები მოშლილი, მაგრამ უნდა მომეგო რა, ამ დონემდე რომ მოვედი, ახლა ვერ წავაგებდი ფიზიკურად და ამიტომ მივედით აქამდე. ზოგისთვის ერთი ბრძოლაც კმარა რომ შედრკეს. ზოგი წლობით უძლებს გადახდილი ბრძოლების სათვალავიც კი ეკარგება, მაგრამ ისიც კი, ვინც 100 ბრძოლას გადაურჩა, შეიძლება 101-ედ შედრკეს. ძმები ძმების სიკვდილს ხედავენ, მამები ძეებს კარგავენ. მეგობრის თვალწინ მეგობარს ხელით უჭირავს ტაბარით გაფატრული მუსრიდან გადმოყრილი ნაწლავები. ხედავენ, როგორ დაეცა ბრძოლაში ლორდი, რომელიც საომრად გამოუძღვათ და ესმით, როგორ ყვირის ვიღაც სხვა ლორდი, ახლა ჩემები ხართო. იჭრებიან და ერთი ჭრილობაც არ არის შეხორცებული, მეორეს იღებენ. არასოდეს აქვთ სამყო საჭმელი, სიარულში ფეხსაცმელები ეხევათ, ტანსაცმელი ეძონძებათ და ურყვევათ და მათგან ნახევარი ქვეშ ისვრის, იმიტომ რომ ცუდი წყლის სმით კუჭი აქვთ აშლილი. თუ უნდათ იშოვონ ახალი ჩექმა, უფრო თბილი მოსასხამი, ან იქნებ დაჟანგებული რკინის მუზარადი, ეს ყველაფერი მკვდარს უნდა გახადონ. ცოტას და უკვე ცოცხლებსაც ძარცვავენ, იმ უბრალო ხალხს, ვის მიწებზეც იბრძვიან. ზუსტად ისეთებს, როგორებიც თვითონ იყვნენ ადრე. ცხვრებს უკლავენ და ქათმებს პარავენ, ამის მერე კი მათი ასულების მოტაცებამდეც ბევრი არაფერი რჩება. ერთშვენიერ დღეს მიმოიხედავენ და ხვდებიან, რომ ყველა მეგობარი და თვისდომი დაუკარგავთ. ვიღაც უცხოების გვერდით იბრძვიან, მანთვის უცნობი ბაირაღის ქვეშ. არ იციან სად არიან, ან შინ როგორ უნდა დაბრუნდნენ. ლორდმა კი, რომლისთვისაც იბრძვიან, მათი სახელიც არ იცის და მაინც მოდის, ყვირილით ითხოვს, დაირაზმონ, წყობრში ჩადგნენ თავიანთი შუბებით, სელებითა და ალესილი თოხებით, მტერი არ გაატარონ და უცებ რაინდები დაატყდებიან მთლად ფოლადში ჩასმული უსახო მეომრები და მათი შემოტევის მეხთა ტეხა მთელ სამყაროს ავსებს და კაცი ბრძოლიდან გარბის. მობრუნდება და გარბის. ან ბრძოლის მერე მიცოცავს დახოცილთა გვამებზე, ან დაღამებულზე მიიპარება სადმე სამალავს პოულობს. ამ დროისთვის სახლზე აღარც ფიქრობს და მეფეები, ლორდები და ღმერთები მისთვის უფრო ნაკლებს ნიშნავს, ვიდრე სუნ დაკრული ხორცის ნაჭერი, რომელიც კიდევ ერთ დღეს გადაატანინებს, ან მთლე ღვინის ტიკი, რომელიც რამდენიმე საათით შიშს გადაავიწყებს. ბრძოლად გაქცეული კაცი დღიდან დღემდე ცხოვრობს, ჭამიდან ჭამამდე, ნადირი უფროა ვიდრე კაცი. ლედი ბრიენი მართალს ამბობს, ისეთ დროს ახლა რომ გვიდგას, მგზავრით ბრძოლიდან გაქცეულ კაცს უნდა ერიდოს და უნდა ეშინოდეს ვისი, მაგრამ კიდევაც უნდა ებრალებოდეს. რამდენი წლის იყავი, როდესაც ომში წაგეყანეს? შენს ბიჭზე მეტის არ ვიქნებოდი, მიუგო მერიგოლდმა. ეგეთი ამბებისთვის მეტისმეტად პატარა კი ვიყავი, რაც მართალი მართალია, მაგრამ ჩემი ძმები ყველანი მიდიოდნენ და მე ხომ არ ჩამორჩებოდი. უილიამმა თქვა ჩემი საჭურველთ მტვირთველი იქნებიო, თუმცა ვილი რაინდი არ ყოფილა, მედუქნის ხელის ბიჭი იყო, იარაღად კი სასტუმროს სამზარეულოში აწაპნილი დანა ჰქონდა. საფეხურა ქვებზე მოკვდა, ისე რომ ერთხელაც არ მოუქნებია.. ხელება მოუღო ბოლო, მაგასაც და ჩემ ძმას რობინსაც. ოუენს ლახტმა გაუხეთქა თავი, მისი ძმაკაცი ჩოფურა ჯონი კი ქალზე ძალადობის გამო ჩამოარჩვეს. ეგ ცხრაგროშიანი მეფეების ომი არ იყო? ჰკითხა ჰაილ ჰანტმა. ასე ეძახდნენ, თუმცა არც მებისთვის მომიკრავს თვალი, არც გროში მიშოვია, მაგრამ ომი ნამდვილად იყო. ომი კი იყო. ხო და ეს კიდევ კალათის დასასრულთან განსხვავდება. ანუ ეს სხვა დასასრულია, კალათის როგორც დაასრულა მოკლა მეტოქე, აქ მე მეტოქეს არ უკლავ და ეს საერთოდ სხვა დასასრულია. მინდოდა ეს დასასრულიც გენახოთ.